მიმები! ინტროს მუსიკა. What up? It's BK. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. ჭამა და მიმები დაბრუნდა, დიახ. დღეს უკვე შემიძლია რომ თან მიმებს ვუყურო და თან მაგრა ვიკიშკაო. იმედი მაქვს რომ თქვენც იმედია დასვენების დღეებმა კარგად ჩაიარა. სხვათა შორის ალბათ უკვე იცით და უკვე ხედავთ დაბლა რომ 80,000 გამომწერზე ვართ. 8 0 0 0 0. აი ჩემ თავში ხე ეს ძალიან დაუჯერებლად ჟღერს. 80,000 ხო არ ღადაობთ. 20,000 და 100-ზე ვიქნებით, 100 კ-ზე ხალხო. რა ცოტა ხნით ეს წვერი მომშორდება. <laughs> და რა თქმა უნდა 100 კ სპეშალ ვიდეოც ჩაიწერება მასთან ერთად. 80,000 სპეშალ ვიდეო დაგეგმილი არის. აუცილებლად გამოვა, აი შევეცდები რომ ძალიან მალე გამოვუშვა. რაღაც მიზეზების გამო ჯერ ვერ ვიღებ, მაგრამ 1 2 3 ვიდეოს შემდეგ უკვე გამოსული იქნება. ანონსს იხილავთ community ველში. ამ ვიდეოს დიდხანს ელოდით ჩემი აზრით, ასე რომ მოგეწონებათ. ჯერ არ დაგასპოილერებთ. დღევანდელ ჭამა და მიმებში გვექნება Big Mac Menu Slendonalds-იდან არ ვაპიარებ, ეს არის Slendonalds-ი. ვერავინ მიხვდებით რომელი რესტორნიდან მაქვს შეკვეთილი. <laughs> გვაქვს ასევე კარტოფილი ფრი და ჩამოსასხმელი კოლა, რომელსაც რატომღაც სხვანაირი გემო აქვს ყოველთვის. უფრო კარგი, ვიდრე ბოთლის კოლას. ახლა კი დავიწყეთ, მაგრამ შია, იმედია თქვენც მაგრაშიათ, დაითრიეთ რამე და წავედით. ორ დღეში დაბრუნდებიან ეგენი ბიძი. ვინები სავარაუდოდ თუთიყუშები, ხო? მაგრამ მერე გაფრინდებიან და აღარ ბრუნდებიან. მთელი ბავშვობა გვატყუებდნენ ამაზე. ბავშვები ქართულ ქორწილში. ბაზარი არა, ყოველთვის კიტრს რატო ჭამენ და ტარხუნის ლიმონადს რატო აყოლებენ? ჩემამდე არ დადის. მაგრამ მეც ეგრე ვაკეთებდი მგონი. ვზივარ ჩემთვის მეზობლის ბავშვი. მოდი აბა თუ გატეხავ. ანუ აღდგომისას კვერცხების გატეხვა თემა არის, რას ლაპარაკობ? ჩემპიონი ვიყავი მე, ისეთ კვერცხებს ვარჩევდი და ვერავინ ვერ მიტეხავდა. აბა ჩავკვიჩოთ. ჰა. სლენდონალდსის ბიგ მაკი ასწორებს. გოგოებო ნუ იგინებით დინამიკებზე ვართო. <laughs> მას გოგოებმა ქაუნტერის თამაში დაიწყეს და თან იგინებიან? ჩემ დროს ბოლო ხმაზე გარჩევები იყო ხოლმე იმის დე. ნომერი დაწერე ძმაო, შენ ვის რანაირად ილაპარაკები, გამოდი გარეთ. გლდანში ვარ მესამე მიკროში. და მეორე დღეს ისევ იგივე თამაშში რა ვახარ ძმა? <laughs> სუტუტო თემოედი შენ აბა? ნაკლები სერიოზულობა, მეტი მხიარულება. სუტუტო თემოედი შენ აბა? აბა რა რა კარგად დააჯდა. ყველაზე მაგარი ხმა, ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ხმა მანქანაში არის ტურბინის ბლოუ-ოფი. ამაში ვერავინ არ შემედავება. სლენდერ ჩემმა დამ დახატა, იმედია მოგეწონება. ღადაობ? მარი 8 წლის. მარი, რა ნიჭიერი ხარ? ბრავო. მუა, პერფექტო. 1x40 90 და 1x90 90. ძველი მიმია, მაგრამ ჩემი სიფათე არ ედო წინა მიმს. მართლა მასე იქნება. და პალიტის ვერსია რამხელა იქნება, წარმოიდგინეთ. ეს Founders Edition-ი არის. ბილწი იუმორი და ბექაო, დიახ, მე ძალიან წესიერი და ცდილობიანი ადამიანი ვარ. ჩემი პოსტი, დიახ, ნელას ვიადი 5. როდის გამოდის მაგას არ გეტყვით, უკვე გამოსვლის თარიღი ზუსტად ვიცი, მაგრამ რა თქმა უნდა, ექსკლუზივს ალბათ ჩვენს არხზე იხილავთ. მე ღამის 3 საათზე ვდგავარ გასქურასთან და ველოდები როდის მოიხარჩება ჩემი 10 სოსისი, როგორ მესმის შენი, რომ მომაწובה ხოლმე შიმშილი ღამე, მოდი და ნუ შეჭამ. თუ არ შეჭამ, ღამე არ დაგაძინებს მუცელი. საშინელებაა, როგორ შეიძლება? ოპა, აგი რა არის? ვინ მიჩაგრავს ოპელს? რას ქვია? დავაი, ფორდის მარშრუტკა, რა თქმა უნდა. ძალა ერთობაშია. ორი ვირი, დავაი. Very nice. როგორი წარმოდგენა აქვთ მშობლებს სწრაფი კვების ობიექტებზე. მართლა მასია. შვილო, კარდონს გაჭმევენ, შვილო, სალფეტკები არის მაგ ხორცში გარეული. იყოს, არ მაინტერესებს. მაგრამ ბევრი მართლა არ შეიძლება. რა ჯობია ოჯახში გაკეთებულ მწვადს ნაკვერჩხალზე. იხ. აი ხო მწვადის გემოთი ვჭამ ბურგერს. ოპა, აქ რა ხდება? შლით დაუტოვა ოლივერას, არა ლამაზად. ეხლა ბება. ოსიმენ! ნიგე! ამას არ ვიცი, ხმას იმას ვიზავ თუ არა. მგონი სტრაიკი დამედება. ასე რომ ოსიმენზე მიხვდით ალბათ რა თქვა. ეს რა არის? ეს რა ხდება აქ, რას უყურებ? საღოლ ძმა? ჩემი Logitech-ით ვერ ვატარებ და ეს ნახე, ჩემ ტაფით ატრიალებს რულს. საღოლ, მასწავლეთ. ტუტორიალი ჩამირთეთ ჩემი კაი. მე თქვენ ამაზე უკეთესნი მეგონეთ, მაგრამ არა, ვცდებოდი როგორც ჩანს. სირცხვილი, კუთხეში დროზე. ყველა! როცა დედამ ცეკვაზე ძალიან შეგიყვანა. რა მაგარი ფოტოა. ვოლდემორტი ბალერინ ასწორებს. ოპა! რა თქმა უნდა, რა ის ვინ დიზელი, სლენ დიზელი, ты что? როცა ბექა აუდის სერვერს და ოპელი დაინახა ბექა და აუდი. როცა დედა მიატაკი მოწმინდა, ამ დროს მე. ოპა, რა თქმა უნდა. აქედან შეგვიყვარდა პარკური ყველას. ეს არის next level ძირსარდადო ფეხი. საღოლ. რა მაგარი ქორსი აქვს მოწყობილი ტიპს. POV ბექას წითელი ყურსასმენები უჯრაში. აუ, ეგ წითელი ყურსასმენები სადაა კი არ მახსოვს. მაინც უნდა, არა, ვერ ვიპოვი ეხლა. აი შემდეგ მიმების ეპიზოდში შევეცდები ვიპოვო წითელი ყურსასმენები და განახოთ. კომენტარებში ვწერთ #წითელი ყურსასმენი. იდეალური იქნება თქვენთვის. კიდე ბროდკასტერის რა შენ გინდა? აუ, რამდენჯერ ვარტყავ ხოლმე ამ მიკროფონზე მინდა გაგდებული მაქვს წიხლქვეშ. რა ვქნა, ფეთხუმი ვარ. ოპა, რა თქმა უნდა. რა დროს გოგოებია, როცა მიმების ეპიზოდია. თან საჭმელთან ერთად. მოიტანე რამე ჭამე ნუ ხარ ეგრე. პური ყველი რაღაცა მოიტეხე. ჭადი გაქვს? ჭადი უკეთესია. იმენა შეგერგოთ. ასწორებს ჭამა მაგარია. ნუ გეშინია გეთამაშება და ამ დროს ძაღლი. ეს გადაეჩვით პატრონებმა, ნუ გეშინია გეთამაშება. ეგ თქვენ გეთამაშება, ჩვენ არ გვეთამაშება. აუ, ბაზარი არა, მესმის ამ ჩემი აუდის ხელში მეც მასე ვარ. ტიპი სვავს ბენზინს. აი ეს ზუსტად ვიცი რაც არის. Skibidi dop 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 yes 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 skip skibidi di double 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 yes. გეიმერი გეიმერი დაუშვებელია. არ მომკლაქთ ხო რატომ? ოპელი მყავს მისახედი. ოპელი მნიშვნელოვანია იცოცხლე. Cringe level ყველა. მანდა მაინც ეს ფოტო რატო აიღე ვინ დიზელის რას გავს? როცა 6 წლის გახდი და მამის ძმაკაცები ღამის პირველზე გილოცავენ. არ ვიცი, ეგ შეიძლება იმიტომ რომ მამა არ მყავს. POV ბექა ასიკა გამომწერზე ავიდა, გამომწერები წვერის საპარსი. ითქვა და გაკეთდება. თქვენ ეს არხი 100 000 გამომწერზე აიყვანეთ. გადააზიარ გადმოაზიარეთ. იმენა road to 100k გაიჩიტა ეხლა. და დაინახავთ ჩემს მოტლეპილ სახეს. აუ ეს ის ყვირილის მიმებია, ხო? What? ჩემი მე ვაფშე ყვირილებიც აღარ იყო, პროსტა საუნდ ეფექტები იყო. ეს არის იუმორის პიკი. მუა. დაგვერხა იუმორში მაგარი დარხეული გვაქვს. ერთი მესიჯი და ჩემალა ნახე რა, ნახე შენ ხარ. ეს მე დავპოსტე კი, ბაზარი არა. და ჯემალას ფოტო დაადო ვიღაცამ. ოფლი და ჭუჭყი თქვენი დღის ნაწილია, მაგრამ ის არ უნდა იყოს შენი კანის ნაწილი. ახალი Gillette Max 3 ჩარქოლი უნიკალური აქტიური ნახშირის ინგრედიენტებით ასუფთავებს კანს ჭუჭყისგან, ყოველდღიურად სუფთა პარსვისთვის. Gillette საუკეთესოა მამაკაცებისთვის. 7 days იდეალური წასახენისი. დაადო ვიღაცამ. ოპა! კალმით დახატა. გულში მყავხარ სლენდერ. გამოიწერეთ არხიო, ზარის ღილაკი გაააქტიურეთო და დაალაიქეთ ვიდეო, ე? არ იცი ის? მუა, ჯიგარი ხარ. თითოეული გამომწერი გულში მყავს. ძალიან მაგრები ხართ. აუ, ღადაობ, ეს როდის გადამიღე? არ უნდა მოსულიყავი, ვერ ხედავ მარტო ვიჯექი. თან ღამე არის. აქ ვიყავი მგონი ღამის 2 საათზე თუ რაღაცა რა. სავარაუდოდ მანდ იყავი მორიგე შენ, ხო? აა, გამოდი გიცანი. შეიძლება არა, არ ვიცი, შეიძლება ვცდები. POV ბექას კვების დარღვევა უწევს და აუ, რიკარდოს მიმი, ჩემი კაი, ეს სად გაგახსენდა? რიკარდო თემა. ჩემთვის ყველა დროის ყველაზე მაგარი მიმი არის რიკარდო. ბექა და ყურის ტიკტოკიო, აი არ შემიძლია, სულ მაგას მიგდებს ტიკტოკზე ახლა. შაურმა და ბექა. კი, წინა შაურმა მართლა მაგხელა იყო. მომენტი, როდესაც დედას რაღაცა უჭირავს ხელშიო, ან მომენტი, როდესაც დედა მოიტანს რაღაცას სახლში. ბავშვობაში ეგეთი ჩვევა მქონდა. შემოვიდოდა თუ არა დედა ჩემი რაღაც პარკით ხელში, ეგრევე ჩაუძრევოდი ხოლმე ცხვირით. იქნებ რამე სასოსნავი მომიტანა. მივაჩანგლავებ ეხა შაურმას, რა პრობლემაა? ცოტა ვერ არის ისე როგორც უნდა იყოს, მაგრამ რა სიზამ გას ხა? ყველაფრისგან ნუ გამოკავთ, ნუ! არა, ითხოვთ ხო ეს რო გავაკეთო? დროზე კუთხეში. მერსედერსი? არა, ზიბლინგო, ზიბლინგლო. აი, თემა იყო Roblox-ში. Roblox-ში და დამიწერეთ, ანუ შემომთავაზეთ, რომელი Roblox-ის მოუდი ვითამაშოთ, იმიტომ რომ ბევრი მოუდი ვნახე, რომელსაც ძალიან მაგარი გრაფიკა აქვს და შეიძლება ერთი ვიდეოს დათმობა მართლა ოღონდ. სლენდერ იმედია კიდევ შევხვდებით, როდინდელი ფოტო გააძრო, ეს არის ჩემი ჯარის ძმაკაცის ქორწილში. სავარაუდოდ, ხო? მუა, ჯიგარი ხარ. ამას აწერია, როდესაც გაიგე, რომ ზღაპო 4 კოლს შაქარს იყრის ჩაიში. მასეა მართლა. ზღაპო სვამს ჩაი ან შაქარს. ოპა, Star Citizen მიმი, როგორც იქნა. სავარაუდოდ ისევ ქვემოდან შევუძვრე. არა, არაფერი გეშველებათ კუთხეში! BeamNG Drive Challenger-ი. და არ გავხახუნო დაგერხება. არც ვიტყვი, შენი თვე წადი. კუთხეში დროზე. ნეტა პოსტს როდის გაუშვებენ? <laughs> მოდერატორი. ბაზარი არა. ხმები 100%-ით, აი, არ ვიცი, პატარაობაში ვერ ვაკეთებდი ამას. დასტაკული ვედროების გამოღებას. დასტაკული ვედროების გამოღებაზე რაღა არის? შენით, აღარ ვიტყვი всё, შენით. აქ რა ხდება? კუთხეში არ დამაყენოთ 플იზ, უკვე კუთხეში დგები. რახან მაგას იძახი, უკვე კუთხეში ხარ ჩათვალე. ვიცი, რაღაც დიდი ხორცი როა ჩამოკიდებული, თან აშკარად ხორცს რო გავს და ხორცი რო არის. საშაურმეებში. შენით. ოპა, ჰაზბულა რა კაცია? POV 8 წლის მე მამაჩემის სათვალეებით. ბაზარი არაა. მამა არა მყავს, არ ვიცი. აუ, ეს როდინდელ ფოტოებს მიზრობთ, ბიჭო? ეს არის ხალხო, ჩემი პირველი სამსახური. აქ ვმუშაობდი განათლების მართვის საინფორმაციო სისტემაში, დიახ. ნუ განათლების სამინისტროს ქვემდებარე პუნქტი არის. მებარა სკოლები ვიყავი 17-18 წლის, ძალიან მაგარი დრო იყო. მოკითხვა ქალბატონ დიანას. POV ბექა ძმას ვენაცვალეს ვიდეოს შემდეგ. ახლაც მაქვს საყინულეში ტუალეტის ქაღალდი, <laughs> რო იცოდეთ, ჯერ კიდევ ვერ გამოსულ ვარ. ოპა, აქ რა ხდება ტო? არა და დავრიკროლდი. აი არ მოძველდა ხო? აი всё, ეს ბოლო არის. ამის მერე რიკროლები არ დადასტურდება. იმედია. იმედია მისმენს ირაკლი. <laughs> აუ ნუ მახსენებთ ამ ვიდეოს. ეს შუაზე გავყოფ და ერთად ეგრე ჩავიდეთ. ჩემი კაი, ეხა მე დავდგები კუთხეში, всё, აღარა აქ აზრი. მე დავდგები, კაი. POV ბექა ეფერება spaceships, ამ დროს <laughs> ბექას ოპელი და აუდი კონკურენტი გამოგიჩნდათ. როდესაც ბექას მანქანის შეკეთება <laughs> ზედმეტი მოუვიდა. დიახ, ზედმეტი მოგვდის უკვე. მეც არაფერს არ ვიძახი, მაგარი ვიდეო გელოდებათ მეორე არხზე. POV როდესაც მასწი კლასიდან გადის, რა თქმა უნდა. ხამდა იყო ჯემალი, მოდი ჩამოთხემალი, ქართველია ქემალი, სნაიპერი ელამი, მუშაობა რთულია, მთავარი ხო რთულია. ანე გან მერხვების ლეწვა და ერთმანეთზე წიგნების სროლა. დედა, ჩადიპური ამოიტანე 4 წლის მერე, როდესაც სახლში ამოვედი და მაგრა გვხვდება მაგ დროს. კი, გამიკეთებია. ვინ არის ეს ტიპი? აა, ჩემს აღონ. ჩაგეტვალა. მანქანის ნაწილები და ბექას ხელფასი. ახ, როგორ გესმის ჩემი უბრალოდ რა. ბექას ხელფასი. არ შემიძლია საღოლ. ჩაგეტვალა. ქორწინება და ნამდვილი სიყვარულიო, მაინც აი ეს შეიძლება სხვანაირად გაიგონ. ეს შეიძლება მართლა სხვანაირად გაიგონ. ომარი და ბექა, ნუ დიახ. ისა ვარ, მკერდიანი ბიჭიცა ვარ, ხო აზე ხარ, ნახე. იმენა. როცა შაურმა იყიდე, ჭამდი, ძაღლი დაგვთა და დაუგდე, მაგრამ ძაღლმა არ შეჭამა. მაშინა გაქ დარხეული ძმაო. ვკვეჩ ბურგერს. ბურგერის შიგთავსი მეორე მხრიდან. კარგად იყავი. სამწუხაროდ მასე ხშირ შემთხვევაში. ბურგერს. ბურგერის შიგთავსი მეორე მხრიდან. კარგად იყავი. სამწუხაროდ მასე ხშირ შემთხვევაში. წადი კუთხეში დადექი დროზე. არ მაინტერესებს დადექი. საღოლ. მოუხდა. მასე ზუსტად დღეს ბევრი დაგაყენეთ კუთხეში და ღირსები ხართ. წადი კუთხეში დადექი დროზე. არ მაინტერესებს დადექი. რამდენი დადგა უკვე კუთხეში? საღოლ ჩაგეთვალა. აი აუცილებელი იყო ეს რო ჩაგესვა, აი აუცილებელი იყო. всё, აღარ ვარ ეს მიმი, თავიდან კაი იყო. <laughs> მეზობლის ბავშვთან რატომ არ თამაშობთ? მეზობლის ბავშვი. ბაზარი არა. უჯიგრესი გავომწერი ვნახეთ რუსთავში ეს, ხო? რუსთავში ვართ. მაგრამ იმენა რო აკა ულტრა HD ფოტო არის. აა, პატარა ადამაკი, ბაზარი არა. 10 წლის მე ვცდილობ ისე დავიძინო რომ დავიმახსოვრო როგორ პოზაში ვარ, რადგან გაღვიძების შემდეგ გავიგო მოძრაობდი თუ არა ძილში. ყველა მასე ვართ, ანუ მარტო მე არ ვიყავი ეგრე? ჯანმრთელობა. არა, ეს მიმი ძალიან მაგარია. ოპა, შეხედე რა საყვარელი ფანარტია რა, არ ვიცი განახეთ თუ არა წინაზე, მაგრამ მაგარია იმენა ძალიან. ხო და ასე და ამგვარად ბურგერიც დამთავრდა და მიმების ეპიზოდიც მიუახლოვდა დასასრულს. აუ კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა თითოეულ გამომწერს. კოსმოსური ციფრი არის ჩემთვის ეს 80,000. უკვე 80,000. გუშინდელი დღესავით მახსოვს 70,000 სპეშიალ ვიდეო რო ჩავწერეთ. მე ვასებით ჯიგრები ხართ. შეგახსენებთ რომ მიმების დაპოსტვა შეგიძლიათ ჩვენს Facebook გვერდზე, რომელიც აღწერაშია, თუ გაგიმართლათ დადასტურდება და ვიდეოშიც მოხვდება. ასე და ამგვარად დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ თარხი თუ ახალი ბრძანდებით, დალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მაგით გენახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და. Peace!.